ამაზე პროცედურებად თუ და მიშულება კი ბატონო, აი პროცედურებით რომ არ გადავღალოთ ახლა ჩვენი მაყურებელი, თქვენ არ ხართ ერთადერთი რომელმაც უკმაყოფილება გამოთქვა მთელ ამ პროცესში, ჩვენ რამდენიმე სტუმარი ყავდა პარლამენტიდან, რომლებიც ასეთ რაღაცებს ამბობდნენ, ხო, რომ იქ თქვა ლაპარაკი, იყო ლაპარაკი იმაზე, რომ აი გედევან ფოფხაძეს ალბათ მოთმინების ფიალა აებსო და რაც იმას გულისხმობს, რომ მანამდეც რაღაცეები ხდებოდა გარედან ჩანს ასე, რომ ასე ვთქვათ, პარტიის სტაჟიანი წევრები, რომლებიც აი 2011-12 წლიდან ამ პარტიაში არის, ამ მოძრაობაში არიან, ან კოალიციაში იყვნენ თავიდან და ახლაც აქ არიან პარტიის რიგებში და ახლები პირობითი ეცნებები, მაგრამ ასე ჩანს გარედან. რაღაცაირად წყალ, ხო, პირობითად ვთქვ, რომ აყურებლისთვის გასაგები ხო, რაღაც წყალგამყოფი შეიქმნა. იმიტომ რომ ასე ჩანს. სტერეოტიპად ყალიბდება და მე უკვე ასე არ ჩანს უკვე სტერეოტიპი. დაამსხვრიეთ ეს სტერეოტიპი აქ ხართ სტუდიაში. ასე პარლამენტის თავმჯდომარე, მაგალითად ფრაქციის თავმჯდომარე, სხვები კიდევ და ასე ჩამოთვლით პარლამენტის თავმჯდომარე, სპიკერი, ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი, მამუკა მდინარეძე ფრაქციის თავმჯდომარე, უმრავლესობის ლიდერი. შეგიძლიათ ამ 4-დან მითხრათ რომელიმე, რომელიც მანამდე იყო უმრავლესობის ლიდერი, დიახ. შეგიძლიათ გითხრათ ამ 4-ეულიდან რომელი იყო ქართული? მეორე მხრივ თქვენ ბატონი ჭიჭინაძე, ბატონი კანთარია. ამ ჩანსეს ხომ არ არის უფრო ღმა პროცესი უმრავლესობაში დაწყებული, ბატონ გედა? მე არ მინდა რომ ასე დავიყო. რომელიც შეიძლება განხეთქილებამდე მივიდე საბოლოო ჯამში. არც ისე შორს არის თუნდაც საპარლამენტო არჩევნებიც. რაიმე სხვა უფრო ღმა პროცესს დახურვა. მაგრამ არაფერში არ ხედა ზოგადად. მიმაჩნია რომ ეს არ არის ტრაგედია, უბრალოდ თუ არის რესურსი რამით რაიმეს აკეთოთ და შედეგებს ავიღოთ უფრო მეტი პასუხისმგებლობა, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ. მე იმასაც გეუბნებით რომ მე ამ შემთხვევაში გარკვეულწილად პაუზას ვიღებ და ველოდები ჩემი გუნდის დამოკიდებულებას, ჩემი პირავნებისადმი და ჩემი შეხედულებებისადმი, რომ მე ვიგრძენი, რომ იმ გუნდში მყავს ძალიან ბევრი მოაზრე, თანამოაზრე და მეგობარი. და ესენი არ არიან მარტო ასე ვთქვათ, როგორც თქვენ ამბობთ, ძველი თაობის პოლიტიკოსები. იქ ჩემი ძალიან ბევრი ახლობელი მეგობარი, ის ადამიანები, ვის მიმართაც, ვისგანაც თქვენ თანაგზნობა იგზენით, ვის ვიც დაგირეკათ და გითხრათ რომ გაგამხნევათ, ის ადამიანები გუნში არიან გადაწყვეტილების მიღები, ვინც მე ჩამოთვალე პარლამენტის თავმჯდომარე, ფრაქციის თავმჯდომარე, უმრავლესობის ლიდერი, ვიცესპიკერი, რომელიმე მათგანმა დაგირეკათ, გონდათ კონტაქტი, გითხრეს რომ თქვა დავჯდეთ, ვისაუბროთ, გავარკვიოთ. ამ ადამიანებს პერსონალებს არ გვინდა საუბარი, მე ბევრი ადამიანია და ხარ მინდა ეს ურთიერთობების ამ ურთიერთობების გასაჯეროებით ცუდი პოლიტიკური კულტურა დაამკვიდრო. არ იქნება ჩემი ხედა ხან, მე თქვენი ამოცანა, თქვენ ამოცანა არა, მე მაინტერესებს ანუ ჩვენ გვაინტერესებს ლიდერების მხრიდან როგორია და გადაწყვეტილების მიმღები ადამიანების მხრიდან პოზიციები და დამოკიდებულება საპარლამენტო ლიდერებს, მოდი ჯერ ასე დავყოთ. ხო, ამიტომ გახალაძემ და გიორგი გაშუმა დამედეგეს ბუნებრივია და თუ ახლა აჩიკოს გულისხმობ, აჩიკომაც დამედეგა ხა, მანდამეც ვინ გინდათ, აი ვინ განიცდით? ეს ყაინტერესებს. ირაკლი ეს ადამიანი წენა აქვს და მე მიმედი მაქვს რომ ამ წენას გადავლახავთ ჩვენ და ეს წენა არ გახდება პოლიტიკური შედეგებზე ორიენტირებული წენა, იმიტომ რომ ადამიანს შეიძლება მეცმე წენა რაღაცა და არა მგონია რომ ამ წენას უნდა შეიძლება უფრო მეტი ღირებულება ხა, თუ მე შემეშალა რაღაცა მგონია რომ სხვასაც შეეშალა და ხა მარტო ჩემ შეცდომაზე არ უნდა ავაგოთ. თქვენ გამორიცხავთ რომ უმრავლესობაში დაიწყოს პროცესი, არ ვიცი, განხეთქილება ერქმევა თუ სხვა რამ ამას. ან შეიქმნას კიდევ ერთი ფრაქცია. ჩვენ გვახსოვს რაღაც პროცესები, რომლიდან მალევე რამდენიმე დღეში ფრაქცია შეიქმნა პარლამენტში. მე არაფერს არ გამორიცხავ ზოგადად, მაგრამ როცა ამ ფრაზას ამბობენ, არაფერს არ გამორიცხავ, თო მე ნიუსად მიდის რა. კარგი გასანიუსებელი. ხო, მე ნიუსად არასწორად მიდის ეს ყველაფერი. მე ლისი იმედი მაგდა რა მგონია რომ ამ პროცესს უნდა მოყვეს, იმანს გეტყვით. მე მგონია რომ ეს პროცესი მოახდენს საპარლამენტო ცხოვრების უფრო მეტ გაჯანსაღებას, უფრო მეტ მობილიზაციას. ყველა გავითვალისწინებთ იმას, რაში ვართ მართლები და რაში არა ვართ მართლები და მივიღებთ უკეთეს უფრო ძლიერ უმრავლესობას. თუ ეს ამას მოყვა, მე გამიხარდება და არ მგონია ვინმე ეცინოს და რასაც თქვენ ამბობთ რომ ესე თქვა ჩემი პოლიტიკური იმიჯი დაზარალდება და რატო დაზარალდება თუ ხალხმა დაინახა რომ უმრავლესობა უფრო ეფექტურია და უფრო უკეთესად მუშაობს? თუ ხო, მაგრამ თუ არ იქნება ხლა ბატონო გედევან, ერთი იქნება ბატონო გედევან ასეთი, რადგანაც გამოხვედით თქვით რომ პრინციპულად თქვენთვის მიუღებელია გუნდი, რომელიც ამ გადაწყვეტილებას იღებს და მე ვტოვებ უმრავლესობას და ერთ კვირაში ვისმენთ დეპუტატთა ფოფხაძესგან რომ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია პრემიერ-მინისტრის პოზიცია. პრემიერიც მნიშვნელოვანია.
ჩემი მეგობრებია მნიშვნელოვანი, რომელიც უმრავლესობაში ბევრი არის. ვიღაცამ შეიძლება ხმაც მიცემარა, ჩემი მეგობარია, ხო? ეხლა ამ შემთხვევაში მე არ ვიმეჩნია, ეს არის პოლიტიკური პოზიცია უმრავლესობის. ანუ დღეს აღარ მიგაჩნიათ. ახლა იმ მომენტში კენჭისყრის შედეგებით ხელმძღვანელობდი და იმის მერე ძალიან ბევრი ურთიერთობა შედგა, ბევრი დამოკიდებულება. ბოლოს მუდმივი არაფერი არ არის, მაგრამ მე ეს ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ. პატრიოტთა ალიანსთან დაკავშირებით ითქვა, თითქოს თქვენ მათთან გარკვეულ კონსულტაციას მართავდა, თქვენს პოლიტიკურ მომავალზე ზრუნავთ უკვე. მოდით რა, ამას აბსოლუტურად გამორიცხავთ თუ აკაც შეგვიძლია იყოს და თქვენს უპასუხეთ ამას? არა, ახლა ათ მიმშელოთ ამას. მე იმავარ, თორე ბორჩომელები და წლები ვეცნობთ ერთმანეთს. თუ აქ ადამიანურ ურთიერთობებზე საუბარია, ახლა ადამიანურად ყოველთვის ჰქონდა ურთიერთობა ოპოზიციაში კი არა, სკოლაში სწავლობდით, მაშინაც ისნობდით. არა, ყოფილი თუ არა თქვენ შორის კონსულტაცია იმაზე, რომ შესაძლოა აღმოჩნდეთ, კონსულტაცია. არა, არა, აღმოჩნდეთ პატრიოტთა ალიანსში ცოტა ხნის მერე. ასეთი საუბარი იყო თქვენ შორის. მე ადამიანური სიმპათია ვიგზენ იმ ხალხისგან და მე ამ სიმპათიის გამო მათ ვერ უსაყვედურებ, რატო გაქვს ჩემს მარტ სიმპათია თქო და ხა. პოლიტიკურ პერსპექტივაზე ეხლა საუბარი თუ გვინდა, ყველა იმაზე უნდა ვიფიქროთ, რა სარგებელი შეგვიძლია მოუტანოთ იმ ქვეყანას, სადაც ძალიან ბევრი პრობლემა და ბევრი სიმპათია. გამორიცხავთ თუ არა, რომ პატრიოტთა ალიანსში აღმოჩნდეთ ცოტა ხნის შემდეგ? იცი როგორი კითხვას სვამ, ეხა მე რო დაგისვა რაიმე კითხვა გამორიცხავო, ხო? ნებისმიერი შეკითხვა შეგიძლიათ დამისვას. და მე თუ გამორიცხავთ თუ არა? მეტყვით. მომენტი უნდა დაიჭირო თავცება გვაყო ახლა. მაგ პასუხზე მე უბრალოდ გირჩევ კიდევ ერთხელ გადაეკითხო მასტერ მარგარიტას შესავალი და მე არ მინდა მაგ კითხვას გამოვეკიდო რა. პატრიოტა ალიანსი ადამიანი არის ყველანაირ მოულოდნელობასთან ზოგადად დაკავშირებული ყველა. არა, მე აი რატო გქონდათ თუ არა კონსულტაცია ამ თემაზე? ყველა შვილები ვართ, ყველა ვიცით რომ ამ ქვეყანაზე რაღაც უფრო დიდი ძალაა ვიდრე ჩვენ. რატო უნდა დავიწყოთ რაღაცა კატეგორიული განცხადების აკეთება? მე უკვე იმასაც ვდარდობ, რომ ის კატეგორიული ტონი მქონდა იმ ერთი პირის წინ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ამ შემთხვევაში ვისთან ერთადაც მე მიბრძოლია, იმან თავის თავზე მიიღოს ყველაფერი და ჩათვალა, რომ აი გედი შენ რომ წასვლა გინდა, მე მკრავ ხელს ჩემთან აღარ გინდა ყოფნა. ახლა ადამიანურად მე იმ დარბაზიდან რო გამოვიდე, ბევრს პიროვნულათაც წავიჩხუბე, მაგრამ მე მივხვდი რომ ეს ადამიანები ჩემი წლების მეგობრები არიან, თანამებრძოლები არიან, ამათთან ერთად ბევრი კაი მიკეთებია. თუ ეს ერთი რაღაცა ხაზს გადაუსვამს ყველაფერ იმას, რაც ჩვენ ვაკეთებთ, ასე ჩვენ ელემენტარულად ვერაფერს ვერ შევქმნით ცხოვრებაში და მე მართლა მგონია რომ გადაწყვეტილება იყო არასწორი და იყო არასწორი ფორმით მიღებული. ეს არის ჩემი აზრი და მე ამაც დავასაბუთებ უმრავლესობაზე. თუ ამის მერე ჩემი ეს პოზიცია იქნება წინაპირობა იმისა, რომ უმრავლესობა არ მიიღებს არასწორი ფორმით, არასწორ გადაწყვეტილებებს, მე გამიხარდება ჩემი მონაწილეობა ასეთ პროცესში. თუ ეს ასე არ იქნება, მე იგივე შემიძლია გითხრათ, რომ თითის დამჭერად პარლამენტში მე არავის არ გამომადგები. თუ ვიღაცას უნდა თითის დამჭერები, მაშინ უმრავლესობაზე საკითხი საერთო წესებიდან უნდა გადავიდეს დისციპლინაზე, ჩატარდეს კენჭისყრა, გარიცხონდეს ფოფხაძე უმრავლესობიდან და ამით დაამთავრო პროცესი. ეს ფაქტორი დისციპლინაზეა საუბარი ბოლო დღეებში განსაკუთრებით და იქ 3-4 5 დეპუტატი გამრავლდა სხვათა შორის რაოდენობა შენიშნულია არასათანადო